მერავინ ახო რა რახთან ხა შემომთავაზე მენ არ ვიცი მე ახლა მე მაგისი ის არ ვიცი მარა თუ იქნება რა შეიძლება გავყიდო მერავი მე მე ვერ შევძლებ იმიტომ რომ აქ იმდენი მასალა მინდა მე რომ ეს ჩავხურო აი ახლა ზოგი ადგილას ჩავხურე ჩაინგრა ჩავხურე და ისე ისე ვიმაშვრები რომ არ დაინგრეს თუმცა უკვე ფუტურია დაბლა ის ხე მასალა ძველი ძველი ეს არის სადღაც სამი საუკუნის სახლი